Prezidentის ადმინისტრაციის შენობაში ისე მოლოდინის რეჟიმია. Შეიძლება რამეს ელოდებოდნენ ისეც ბადნოზალ, რადგან სალომე სამადაშვილი იქ არის. Შეიძლება რამეს ისეც ელოდებოდნენ, რისთვისაც იქოვნას აზრი აქვს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის მხრიდან. Ვერ გეტყვით ახლა სიმართლე როგორ არ ვარ საქმის კურსში, მეც ახლა გავიგე თქვენგან რომ იქ რაღაც ცერემონიალი უნდა გამართოს ხელმოწერის. ჩემთვის სიმართლე როგორ გითხრათ, როგორც აი ნაციონალური მოძრაობის წევრისთვის ეხლა რო უყურებ ამ კაცს, ცოტა მეუხერხულება, იმიტომ რომ ვიდრე ჩვენი თავმჯდომარე ციხეშია, მე ასეთ კადრის ნახვა არ მსურდა. Შეიძლებოდა სხვანაირად მომხდარიყო ეს ყველაფერი და ესეთ ცერემონიალები არ გამართულა. არ ჩააყენა სალომე სამადაშვილმა საქმის კურსში პოლიცაბჭო, რომ ის იქნებოდა ამ პოზიციაზე. მეტნაკლებად ცნობილი იყო სალომე სამადაშვილის პოზიცია, ჩვენ ვიცოდით. დიახ. ვიცოდით სალომე სამადაშვილის პოზიცია, ეს არ არის სიურპრიზი, რომ სალომე სამადაშვილი მომხრე იყო იმისა, რომ ხელი მოგვეწერა დოკუმენტისთვის. Და ახლა ის წარმოადგენს პარტიას თუ სალომე სამადაშვილს? არა, ახლა შემიძლია ღიად გითხრათ და სრულიად დავუფარავოთ, რომ სალომე სამადაშვილი ამ შემთხვევაში ინდივიდუალურად იმყოფება პრეზიდენტის სასახლეში. Ну, სამწუხაროდ ის არ წარმოადგენს პარტიას.